მოკლედ კახეთში რო ინციდენტი მოხდა რა. რუსი გოგოები რო გალახა ამ გამოყლებებულმა ვითომ ქართველობას რო იბრალებს რა. ეს ანასხლეტი რა სომეხის. ხო და ესა მოკლედ ეს ტევე პირველი რა. სპეციალურად აქტიურობს რომ აი რუსებმა რომ შენ კოლეგებს აგინეს პოლიციელებს ეუბნება ამაზე რა გადაწყვეტილება რიგით პოლიციელებს ეუბნება ამას და დარწმუნებული ვარ მე გულახდილად გეუბნებით მაგას რომ დარწმუნებული ვარ ხმათ რომ ეს სიუჟეტი ეს ყველაფერი იყო ორგანიზირებული აი ამ ტიპების რა რურუას როჟების აი ამ მიშა უკრაინას ანასხლეტი როჟების იმიტომ მე როგორც შევხედე რა ისეთი როჟები იყვნენ ამ თემით დაინტერესებული და ამ თემასთან კავშირში ვისაც პირდაპირ აქვს ინტერესი საქართველოში მოხდეს არეულობა რა და ახლა შეხედეთ რა ხდება ამ ეგრეთ წოდებულ ინციდენტს მოხდა სერიოზული გამოხმაურება რუსეთის ჩვეულებრივ დიპლომატიურ წრეებში და რუსეთმა უკვე ამუშავა თავისი როჟები რომლებიც იძახიან რომ საქართველოსთან მიმართებაში რუსეთმა ღონისძიებები უნდა გაატაროს რომ საკუთარი მოქალაქეების ინტერესი იყოს დაცული ეს არ არის ჩვეულებრივია მე არ ვიცი ეს ფიფია ვინ არის საერთოდ რატო ბედავს ამ ხელას ან რატო იღებს თავის თავზე ან რას ნიშნავს პრორუსი ქართველის მენტალიტეტი ვერ გამიგია მე სახელმწიფო უნდა იდგეს ბიჭო ვინ ჩემფეხებია ვიღაცა პრორუსი ფიფია და ვიღაცა პრონაცი ვიღაცა კუტუმიცინი და სახელმწიფო უნდა დადგეს თავის ადგილზე. სადაც სახელმწიფო დგას, იქ კერძო პირების საკითხი არ არის. სადაც სახელმწიფო არ ზრუნავს თავის უსაფრთხოებაზე, ბევრი კერძო პირი ზრუნავს ქვეყანაში არეულობაზე. მე არ მესმის პრორუსი, პროამერიკელი, პროგერმანელი. სახელმწიფოს უნდა გქონდეს მისი პოლიტიკა. და უმთავრესი კანონი კონსტიტუცია უნდა იყოს დაცული და სისხლის სამართლის კოდექსი უნდა იყოს დაცული და სამოქალაქო კოდექსი უნდა იყოს დაცული. ძალადობა არავიზე არ pravdeba, ვინც არ უნდა იყოს, არც ერთი ეთნიკური მიმართულებით. და ეს ეგრეთ წოდებული ჟურნალისტიკა, ვითომ რომ ჟურნალისტიკა ქვია, რასაც მაგენი უკეთებდნენ რიგით პოლიციელის, ეხლა რა იცის რიგითმა პოლიციელმა იქ ვიღაცა დააკავეს აქციაზე რა გააკეთეს, ესე იგი მე დავრჩი ბიჭო შეურაცხყოფელი ის ხო რუსი არ არის პოლიციელი, ხო ქართველია. აი ამას რო ქართველს გაუკეთებს, მე ის ხვას რას გაუკეთებს. არ ვიცი, ამას ძალიან სერიოზული ანალიზი ჭირდება. ამას ძალიან სერიოზული სახელმწიფოებრივი მიდგომა ჭირდება, რომ ჩვენ არ ჩავიძიროთ ზიზღში და ურთიერთ ზიზღიდან მე არ მივცეთ საშუალება სხვა ქვეყნებს ჩვენში გააკეთონ თავისი პოლიტიკა და ჩვენ გამოგვიყენონ ვიღაცის ომებში და ვიღაცის დაძაბულობებში რაღაცა ფიგურანტებად და თოჯინებად. ეს არანაირად არ არის სახუმარო თემა. არ შეიძლება ვიღაცის კერძო ინტერესებს ჩვენი ნაციონალური ინტერესები გაუსწოროთ, კაცო. გამოფხიზდით, ბიჭო, ცოტა გამოფხიზდით, შეხედეთ ყველაფერს მოვლენებს, სწორი რაკურსით შეხედეთ მოვლენებს. მადლობ თქვენ ყურადღებისთვის. აი ეს სამნიშნულოვანი თემაა და მე ამაზე დრო და დავბრუნდები ეთერში და მექნება ჩემი პოზიციები რა.